გელოდებოდი საფათა აჩქარებული სუნთქვი ა უნდა რაოს ანუ ილო რა სარტყმულა მე ვერ ვიტყვი რაფერს ეს იყო კაცი რომელმაც ხიდი გადო ებრაელებსა და ქართველებს შორის ვენაცვალე ამის სულს ამის ნაცხოვრებს ცხოვრებას ძირფას ცხოვრებითი ცხოვრა და ყველას თავი შეაყვარა დიდი სიყვარული და დიდი მოხერებით დიდ მადლობას უხდი ყველას ვინც დააფასა ილო ჩვენი ილო ფოტოგრაფი როგორც ეძახოდეთ ასამუდროდ მე რა ხაჯაეს ირაკლი ჯაოშვილს ყველას ვინც იზრუნა რა ამის ილოს ზეგლისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უტავ ყოფისათვის ყველა არავინ არ დარჩებით ამ ქვეყნად მე მგონია და ყველა წამსვლელებიათ მაგრამ ამან განსაკუთრებით გვადგინა ზია ილომ გული და რომ აქ არ არის და ჩვენთან არ არის ახ ამ წუთში ფიზიკურად თორე სულიერად ჩვენთან არის მე მგონია და ილოსგან სწავლობდით და ილო რო გარდაიცვალა, მაშინ დასრულდა ჩვენი ბავშვობა. იმიტომ ისი ჩიტი აღარ გამოფრინდება უკვე და ძიმია ძალიან, მაგრამ რეალობა მკაცრია. შენი ჭირიმე, ეს იყო მაგის უსაყვარლესი დრო. მოდი შენი ჭირიმე ძალიან და საერთოდ ვისართვებდა ფუ საი არავის არ ართმევდა. მოდი საერთოდ და მე ერთხელ ბესო ნიჟარაძეს ვკითხე. საერთოდ შეიძლება ეს კაცი ფულს მეუნთხარი და ყველას ასე ისურვებდა. არა, შენგან ფულს არ ავიღებ გამორიცხულიო. ადამიანე მეგულება ამის მონდურებული ზია ილოს ამის სულსვენაცვალე ესო შენ ასიტყვები და ჰაი რო ფოტოგრაფი რა ვიცი ეს ქუთაისის ის ნამოსი იყო და მაგი ისეთი კაცი იყო ახლა მე ვთქვათ ქუჩაში ასე პირდაპირ მომავალი მაწანწალი ძაღლი რო შეხვდება და გვერდზე მიეწევა და გზას დაუთმო საერთოდ ჩვენ ქალაქში და რა ვიცი ალბათ საქართველოსთვის ვთქვათ ჩვენ ქალაქზე თუ ვილაპარაკებთ თუ ვინმე სუნდოდა ჭეშმარიტი ქუთაისლების რიგში დგომა მაგის უკან მოუწევდა დგომა ბოდიშ შეხთი გავაწყვეტინებ ბესოს და სადღეგრძელოს რო ეთყო და იმ წუთში თვალები უცრამდებოდა ძველ ქუთაისლებს მეობას სადღეგრძელებდა და უშათ კოლია ქვარიანს იმ წუთში ტირილს იწყებდა და მუზეუმშიც აქ მისი სურათები ყველას ელას ვინც ვისაც ქუთაისი ყარებია და გაულია და რა ვიცი რა დიდი მადლობა ამ კაც ასეთი ცხოვრებისათვის და ლეხაი აგვიმარჯოს ებრაელო ილო საქართველოს შვილო საქართველოს სიყვარულით ვერა ვერ დაღლილო კიბის ქვეშვით ფიროსვანი ხარ აჩერებ წამებს წასულ ზბათა მოგონება შენს გულს რაც აწამებს ებრაელო ილო ქუთაისის შვილო ქუთაისის სიყვარულით ვერა ვერ დაღლილო კიბის ქვეშ გაატარა მაგაცმა თელი ცხოვრება და იქ მოვაწეოდა და თავის შემოქმედა თავისი რა ვიცი ცხოვრების დიდი ნაწილი იქა გაატარებული და იქიდან მეგობრები და ძმაკაცები უნებოდნენ რომ გამოდიო კაი ადგილს მოგცემდო საღაცაო მერიასთან ისედაც მერიასთან ხარ ახლოსო დაძ მერიაში მოდიოდა მამამისი იყო დემური მონიავა ვინც თავაზობდა მაგას რომ კაი პირობებს შეგიქმნიოდა მე ვარ საქართველოს როაშენა კინოთეატრი მაშინ იყო ხო თელ პირველ სართულს მოგცემო გადაყვანა ხო თელ პირველ სართ არაო აქ ამერჩევნია აქ ამერჩევნიო შენი დიდი მადლობელი ვარო მაგრამ აქ მერჩევნიაო და აქ უნდა მოკვდე და აქ უნდა იყო სანავი იქნებიო და ალბათ შეედრება ეს ვიქონები დადო სანტიანს აქვს ფიროსმანზე კიბის ქვეშ მოკვდა კიბის ქვეშ გათავდოთ როგორ არის არ მახსოვს ზებერად მაბადიეთ ახლა ასე იყო სიყვარული დალიას სული საწყალო. ცნობილი სიტყვა ილობიძიას. ერთი თვე დავლიოთ, ერთი თვე დავისვენო. შეიძლება გვიწევდა ერთად. მე რა ხაჯაიას უთხრა ერთხელ, ანუ ოპერატორობას ვინც გვიწევს ახლა. ის მომიყვანა ის ერთხელ, მაგრამ რო უკრავს გიტარაზე, ოთარამიშვილი მომიყვანა. ვახსენო ძიელო. ძელო იმ ქვეყნად აწონოს ხმერთო ეს ხანდახან გამიგონია ადამიანები თვიან რომ ეხა თუ უნდა ილოზი და თუ უნდა სხვა კოლორიტებს უძახი ქუთაისის და
ქუთაისის სკოლებიდან, ნუ რაო ეხა რატო უნდა იყოს ესე აღიარებული და აი ხალხი ყველა რატო უნდა იცნობდეს, ბოლობო რა უკეთებია თო დადგებიანო და ლაზღანდარობენო და ეგეთი სიცხ ხარხარში გაყავთ მაგი ცხოვრება, მაგრამ რა არის ეხა ადამიანები ხო არსებობენ, პოეტები არსებობენ, ექიმები არსებობენ, ესენი ისინი ყველა რა თქმა უნდა თავის საქმეს აკეთებს და თავის სიკეთე საერთოდ ხალხისათვის, მაგრამ ამათი დანიშნულებოდა, მაგალითად კონკრეტულად ილოს დანიშნულებო თქვა ამ ქვეყანაზე, იქ რომ აი რა დატოვა და სიკეთე დატოვა, რა დატოვა და კაცობა დატოვა და შემთხვევით არ ხდება რომ ქუთაისში 200,000 კაცი ცხოვრობს და ყველა გიცნობდეს. ეგ შემთხვევით არ ხდება. შეიძლება იყოს რაღაც მართლა აკადემიკოსი ექიმი და იმას იცნობდეს და ქალაქის მიასედი. ამ კაცს ყველა იცნობდა. ეგ თავისი სიკეთით და რა იყო ეხლა იგოს დანიშნული. ეს დანიშნული ცოტა ისეთი სიტყვა, მაგრამ ალბათ მიმიხვდები და ეხლა პიკასოს ისეთ კაცს მინდა თქვა მიდიოდი ხო და რაღაც ვერა ხარ ხასიათზე. და ლამაზი ქალი რო შეხვდება და უცებ რაღაცნაირად გული გაგინათდება და მე გაივლი და მიყובה მის სილამაზე. ასე ილოს რო დაინახავდი, ხო, რაღაც ხასიათზე რო არის, ხო, რაღაცნაირად გამოცოცხლებოდა. ეი, ნამდვილად ხასიათზე. რაღაც ღიმილი გადაგეკრებოდა სახეზე და შეიძლება იდღი იმ ღიმილით გაგეტარებინა რა და ეგ ილონდან მომდინარე იყო და ეხლა ამბოსაგონარია, არ ვიცი, მაგრამ სკოლაში ერთ პერიოდი იყო, რომ მივდიოდი ქალიყიდი და იმას რა ქვია კიოსკში წყალს რა და კიოსკით რო გამომეარა, ცოტა გზელი გზა იყო სკოლამდე მისასვლელი. მოკლე გზებს არსებობდა, მაგრამ იმ გზით დავდიოდი, იმიტომ რომ შეხედა რაღაცნაირად აუ გაგიხარდებოდა. იმ დღეს ხუთიანებს ღებულობდი იმ გზით რო გესმის. ასე იყო ეკაციც რა, იმიტომ რომ სიკეთეს სიყვარულს, სიხალულს და ამას აფრქვევდა და ეგაურა ქონდა მაგას და კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ნუ რაო რო იტყვია, რა ადექი და შენიყავი ესეთ ცნობილი კაცი, როგორც გასაკეთებდა. იგავდა სურათებს, ხო? ესეთ სურათის გადაღება მილიონი იყო, მაგრამ ილო იყო ერთი. გამომწე ლაპარაკი, ეს ცნობილი მსახიობი როარია, მედია ჯაფარიძე და ეს თელეკლია და გუსტავ ელდამარჯანიშვილი, ანტრაქტი რო იქნებოდაო და სპექტაკლის მერე სტაფა თუ უნდა წავსულიყავდო თბილისში, ანტრაქტის როს გამევიწეოდიო, მე ვინახულობდი ილოს გადავკოცნიდიო და მივიდიოდიო და მეორე მოქმედება მე ეწებოდაო და ეგი დიდი რაღაცაა რა, დიდი რაღაცაა. Thank you.